ბათუმში აქტიურად მიმდინარეობს საბავშვო ბაღების სამშენებლო სარეაბილიტაციო სამუშაოები. აეროპორტის გზატკეცილზე ერთი ბაღი დასრულებულია, ასევე ივანე მესხის ქუჩაზე და მუსხელიშვილის ქუჩაზე წლის ბოლომდე იგეგმება სამშენებლო პროცესის დასრულება. მუნიციპალური განვითარების ფონდი რეაბილიტაციას აწარმოებს 6 საბავშვო ბაღზე და 3 საბავშვო ბაღის ენერგოეფექტურად გარდაქმნის პროცესი მიმდინარეობს. დაეგო ასფალტი, გაკეთდა საკანალიზაციო მილები. ნორს ჰქონდა ბავშვთა ბაღი, ძალიან შორს დაყავდა ბავშვები და ძალიან მოხარულები ვართ, რომ ეს ყველაფერი ახლოს გვაქვს და ყველაფერი მოწესრიგებულია. ვინც მიიღო ამ ყველაფერში მონაწილეობა, ყველას დიდი მადლობა.